სხვა თემები, როგორ უნდა განხორციელდეს მძიმე პაციენტების ტრანსპორტირება ისე, რომ საექიმო შეცდომები მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. ამერიკიდან ჩამოსულმა ექსპერტებმა ყურადღება სამედიცინო ტრანსპორტირებაზე გაამახვილეს. მეიოს კლინიკა საქართველოსთან 2012 წლიდან თანამშრომლობს. ამჯერად საგანმანათლებლო ტრენინგების თემა დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობის შემცირებაა. სამედიცინო ტრანსპორტირება ახალშობილებისთვის და პედიატრიული პაციენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც წესი, ამ ბავშვებს სჭირდებათ დახმარება განსაკუთრებით რეგიონებში. საჭიროა ამ სიტუაციაში სწორად ჩარევა და მართვა, სანამ ისინი გადამისამართდებიან შემდეგ ეტაპზე, სადაც უკვე იღებენ მაღალი დონის სამედიცინო დახმარებას. მეიოს კლინიკის ექიმების დახმარება ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვთა სიკვდილობის, დედათა და ბავშვთა სიკვდილობის შემცირების თვალსაზრისით. ჩვენი ქსელისთვის ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ვინაიდან ჩვენ გვაქვს ქსელური მართვის პრინციპი და ტრანსპორტირებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქსელისთვის.